Ქართველი დიზაინერის მსოფლიო აღიარება დემნა გვასალია პირველი ქართველია, რომელიც მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული და პოპულარული ბრენდის ბალენსიაგას მოდისახლის არტ დირექტორად დანიშნეს. გვასალია ბალენსიაგას ბრენდისთვის პირველ ჩვენებას 2016 წლის გაზაფხულზე გამართავს. ეს არის დიზაინერი, რომელიც წლების განმავლობაში Maison Martin Margiela-ს და Louis Vuitton-ის მოდისახლებთან თანამშრომლობდა. საუკუნის ესპანელი დიზაინერის კრისტობელ ბალენსიაგას დაარსებული მოდისახლი მსოფლიო მოდის ინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და პოპულარულია. ბალენსიაგას მოდისახლის არტ დირექტორობა კი ყველაზე პრესტიჟული. გასულპარასკევს ბრენდისთვის გამართულ ბოლო შოუზე მოდისახმა ახალი რჩეული წარადგინა. ბალენსიაგას ახალი არტ დირექტორი ქართველი დიზაინერი დემნა გვასალია. დემნა გვასალია ბალენსიაგას ბრენდისთვის პირველ ფეშენ შოუს 2016 წლის მარტში წარადგენს. Paralelura dizaineri განაგრძობს brand Batman-ის კოლექციის შექმნასაც. კოლექციების შექმნის იდეა ხშირად არსებული რეალობისა და ყოველდღიური რუტინის გათვალისწინებით იბადება. ვცდილობ ჩემს მიერ შექმნილი სამოსი ახალი ენერგიის შემომტანი იყოს. ყველა კოლექციაში კლასიკურ სტილს, ქუჩურ სტილს უხამებ და ამით ჩემს ხელწერას ვამკვიდრებ. დიდი ზომის სამოსი, ყვავილების პრინტებით გაწყობილი კაბები, გადაკეთებული ჯინსები, გეომეტრიული და ოთხკუთხა სილუეტზე ორიენტირებული სამოსი. გვასალია მოდის ინდუსტრიაში გამორჩეული სახელი მალევე დაიმკვიდრა. პოპულარულ გამოცემებში ქართველი დიზაინერი ძალიან ხშირად ჩნდება. ვცდილობ დიდი ზომის ბიჭური სამოსი ქალებს ელეგანტურად მოვარგო და შევქნა სამოსი, რომელიც უცნაური ფორმის მიუხედავად მაინც შეინარჩუნებს ქალურ სილუეტს. მინდა ყოველი კოლექცია ქალებისთვის კომფორტული და ამავდროულად მოდური იყოს. დემნა გვასალია წლების განმავლობაში ცნობილი დიზაინერის Maison Martin Margiela-ს ქალის ტანსაცმლის მთავარი დიზაინერი იყო. თანამშრომლობდა Louis Vuitton-თან. თუმცა მანამდე იყო ბავშვობისა და ახალგაზრდობის წლების სოხუმსა და თბილისში. ანტვერპენის სამხატვრო აკადემიის 6 კურსდამთავრებულ მეგობარს გვასალიასთან ერთად განსაკუთრებული ექვსეული უწოდეს, რომლებმაც მოდის სფეროში სიახლეები შემოიტანეს და მსოფლიო ყურადღების ცენტრში მოექცნენ.